ივნისის ბოლოს სუპერმოდელი კენტი სოიმპოლი და მისი საქმრო ჰერმან ნიკოლი მეორედ გახდნენ მშობლები. მშობიარობიდან ორი კვირის შემდეგ კი ლამაზმანი ბრაზილიაში ოკეანის სანაპიროზე დააფიქსირეს. ფოტოებზე ჩანს, რომ მოდელი საბოლოოდ ჯერ არ დაბრუნებია უწინდელ ფორმას და ეს ფაქტი არც მის თაყვანის მცემლებს გამობარვიათ, რომლებმაც სოიმპოლი კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს. მოდელმა მათ საკუთარი ინსტაგრამიდან უპასუხა: თუ კი ჩემთვის ცუდი რამის თქმა გინდათ, თქვენი თავიდან დაიწყეთ. მშობიარობის შემდეგ ქალები, როგორც წესი, ვერ აკმაყოფილებენ საერთაშორისო სილამაზის სტანდარტებს. არ მერიდება ჩემი მუცლის გამოჩენა, პირიქით ვამაყობ. ამ მუცელში ჩემი შვილი 9 თვის განმავლობაში იჯდა. ნება მიბოძეთ, ცხოვრებით დავთქვე. 42 წლის ასაკშიც კი მსახიობი შარლიზ ტერონი ფორას ნებისმიერ მასზე გაცილებით ახალგაზრდა ქალს მისცემს. უკანასკნელი წელიწად ნახევრის განმავლობაში მსახიობი ზედმეტ 22 კილოგრამს გამოიმშვიდობა, რომელიც მან უკანასკნელი ფილმის ტალის გადაღებებისთვის მოიმატა. ასეთ რეზულტატს ტერონი თავდაუზოგა ვარჯისა და სწორ კვებას უმადლის. შეგახსენებთ, რომ ფილმი ტალი მარტოხელა დედაზე მოგვითხრობს, რომელსაც სამი შვილის გამო უამრავი საქმე აქვს, თუმცა მისი ცხოვრება რადიკალურად ძიძის გამოჩენის შემდეგ იცვლება. იგი აზალია იმ ცნობილი ადამიანების რიცხვს განეკუთვნება, რომელიც მუდმივად ცდილობს საკუთარ ფორმებს ხაზი გაუსვას. ამ დღეებში 28 წლის რეპერი ლოს ანჯელესში პაპარაცებმა გადაიღეს. გამჭვირვალე ბადეკაბის შიგნით მუსიკოს შავი ფერის საცვალი და სპორტული ბიუსტჰალტერი ეცვა. შესაბამისად, მადის აღმძვრელი ფორმების დანახვა ადვილად იყო შესაძლებელი. ვარსკვლავმა გარშემომყოფების ინტერესიანი დამოკიდებულება არაფრად ჩააგდო და ტერიტორია კომენტარის გარეშე ღიმილით დატოვა.